ხოდა ამ საახალწლო ფიჩი ისე გავერთეთ, რომ ბავშვი სულ დაგვავიწყდა მე, ჩემ ქმარსაც და დაგვჭა თოვლის ბაბუასთან. ხოდა წამოვედით. მანქანაში გაგვახსენდა, მაგრამ სად არის ბავშვი? ავტეხეთ ჩხუბი შენი ბრალია, არა შენი ბრალია, ამასობაში დაგვიჭირა პატრულმა და დაგვაპატიმრა. არა და წარმოიდგინე 31 დეკემბერი ახალი წელი მოდის რა, აი როგორც დღეს. ვაიმე, გავგიჟდით, რა ვქნათ, არ ვიცით. ბოლოს ვიფიქრე, მამა ჩემ აგვიყვანოს მეთქი, მაგრამ თუნდა მამა ჩემის დაჭერილი არ არის. მე ამაზე ყველაფერზე ბევრი ვიცინეთ. ბოლოს ჩემმა მეგობარმა იყო ერთ-ერთ ღამის ყუთთან და მოგვიყვანა სახლში ბედერეს საბუნე. ნახე როგორ ძინავს დედა. კაი, წავედი მე და რა საათზე წავიყვან, კარგი? ხო, წავიყვან დღება მიაქციე რა ლილიკა. შესაძლოა. ხო. აი, მოკლედ გელოდებით რა. ავ შეიძლება 12-ის ნახევრით შევიკვირდოთ. ხო, ახალწელს ერთად შევხვდეთ რა. კაი. აი. მოხდი? ყველას დავურეკე და დავპატიჟე. ვინც გვიყვარს და ვისაც უყვარმა, ყველა იქნება ჩვენთან. ბავშვი სად არის? სახამუნდე ძილასთან იქნება. ხო? ესე იგი საღამომდე მარტო ვართ. აჰა. მაშინ მე ერთი ძალიან საინტერესო იდეა მაქვს. მართლა? ონ ჯერ ეს მითხარი. შენთვის რა უფრო მნიშვნელოვანია ავეჯში? საწოლი თუ მაგიდა? ნუ ეხლა ყოველდღიურობაში რა თქმა უნდა საწოლი ბევრად მნიშვნელოვანია, მაგრამ საფასწავლო დღეებში როცა გინდა რომ ყველაფერი განსაკუთრებული და განსხვავებული იყოს, მაგიდა უფრო მეტ დატვირთვას იძენს. ეხლა რა ვქნა, რაზე გავშალოს, უფრო სტუმრები რომ მოვლენ. გავიქცევი ახლა და ახალ მაგიდას ვიყიდე უცებ. მომეცი მანქანის გასაღები. ეხლავე. თიკუნა? ხო თიკუნა. რა? უკვე? რა მაგარია. ხო, დაურეკავ ნუნუკას და გამოგივლით ახლავე. კარგი. წავედი მე. სად? თიკუნა გამოწერეს და უნდა მივაკითხო კლინიკაში. რა კლინიკაში? აი, კერტი რო გაიდიდა. მე შერატო უნდა მიაკითხო. დიდი მკერდის ნახვა მინდა. დიდი მკერდის ნახვა მეც მინდა. ამიტომ არსადაც არ წახვალ. კარგი რა ლაშარა. სანამ შენ მაგიდას იყიდი, მე აქ რა გავაკეთო, წავალ კარგი თიკუნასთან. გთხო რა, გთხო, აი? მანქანა მე მიყოს და გასტარი. თიკუნას გადიდებული მკერდის გამო მე რატო უნდა ვათრიო მაგიდა ფეხით? ალო? ხო, ნუნუკა, მე ვარ. ნუნუკა არ ვარ, ეხლა ნანუკა ვარ. ახლა დაუძახე. ნუნუკა. ხო, ეხლა. რა? თიკუნა უკვე? მე ძალიან მაინტერესებს. ხო და ახლავე გამომიარე და მეც გამოვალ. კი. კაი. სად მიდიხარ? ეკლა გამომიაროს თიკუნას უნდა მივაკითხოთ კლინიკაში. არა, რა დროს თიკუნა? ნიშნობა გაქვს დღეს? აი, სალონში ხო მაინც უნდა მივიდე და იქ ნოდარი მაინც ეგზე ამოვა, იქამდე მეც მოვალ და დედიკო, კარგი. ჯენ არის ნერვიულო შულა. უკვე თხოვდება და რა გაქვს სანერვიულო? წადი ბებია, თუ მიდიხარ წადი, თორემ აქ ჩვენი მდენ სისულელეს ვიტყვით. კარგი, გავედი და ის კარი ჩაკეტეთ, მე არ გაიღოს, კარგი. კარგი. ნაცალოს დედა 15 წელიწადია ჩვენ ოჯახში კაც ფეხი არ შემოუდგავს. ახლა ისეთი სუფრა უნდა გავშალო. კურიერში რომ აჩვენონ. ნეტავი ისეთი კაცი მაინც შემოვიდოდეს ჩვენ ოჯახში. შენ რომ გეკადრებოდა.
ნოდა რა, კარგი რა. ახალგაზრდებულზე სულ შენ უნდა გხედავდე? არ შეიძლება ერთხელ შენს მაგივრად ვინმე ლამაზი გოგო დავხვდეს, ჰა? მაპატია დოლჩე, მაგრამ ახალგაზრდებულზე შენ ალბათ სულ დაგავიწყდა, რომ ეს ჩემი სახლია. შენ გეძინა მაინც. მე კიდე მთელი ღამე არ მიძინია. რა დაგაძინებდა დღეს ხო ნუნუკა მოყავს ძოლად. აი, ეს ბეჭედი დღეს ნუნუკას თითს დაამშვენებს. ეს ბეჭედი ჩემს ფინანსურ მდგომარეობას უფრო დაამშვენებდა. მაგრამ ნოდარ დღეს შენ რომელზე ადიხარ? დღეს 6 საათზე უნდა ვიყო ნუნუკასთან ოჯახში. უფრო ადრევე რა? დოლჩე, შენ რა, აქ ვინმე სამოყვანას აპირებ? დოლჩე, დამპირდი რომ აქ არაფერი არ მოხდება. მაპატიე ნოდარ, მაგრამ ვერ დაგპირდები. რატომ? დოლჩე, იმიტომ ნოდარ, რომ მე ჩემს თავს უკვე შევპირდი, რომ აი აქ ყველაფერი მოხდება. ახალი წელია, ნოდარ! და შენ კიდევ, შენი აი უზარმაზარი კორპუსით ეფარები ჩემს ოცნებას, ნოდარ. რომ ახალ წელს მაინც გავიღვიძო. ძალიან ლამაზ არსებასთან ერთად. და სიყვარულით ჩავხედო მის სიყვარულით ვესავსე თვალებს. ახლა ათბალიანი სისტემით რამდენს დამიწერ? უნდა ავდგე. აუ, არ ადგე, რა გთხოვ. უნდა წავიდე სამუშაოდ. მთელი მსოფლიო ისვენებს დღეს შენს გარდა. აი, რა ვქნა რა, მე ესეთი სამსახური მაქვს. ალბათ კარგად გიხდიან. ნორმალურად. ალბათ დღესასწაულებზე ძალიან ბევრი ადამიანთან გაქვს ურთიერთობა. ხო, 1000 მთვრალი დადის. შეურაცხყოფას ხوار გეყენებენ? უნდა ჩავიცვა. აუ, არ ჩაიცვა რა. რატომ? ჩაზმზოგი უყურეთ მეშინია. კაკიჯდი, რისი გეშინია? შარშარ ვიღაც ორი გიჟი გადამეკიდა, უნდა დაგიჭიროთო. იმის მერე სულ მეშინია. კონი არ შეიძლება დამიჭერ. კაირა. როგორ შეგიძლია წარმოიდგინე რომ მე შენთან მოვალ და ხელბორტელს დაკადებ? და ათბალიანი სისტემით არ მატყუებ? ეს იყო გასტროლიცის ერთ-ერთი საუკეთესო ჰიტი. პატრული არასოდეს იტყუება. კომფორტაბლუს ისრებდნენ სასწავლებლზე. ახალი წლის დადგომამდე სულ რამდენიმე საათი გარჩება. შევხვდეთ ერთ-ერთ საუკეთესო განწყობის ტალღაზე. ათიანი? ესე იგი ეს ნამდვილი სიყვარული. ნიკა, კიდე გამიხსენი რა. აღარ მინდა რა პატარა გეყოფა. კიდე შევჭამოთ. მე აღარ მინდა. ჩვენ გვინდა.
ვეღარ ხვდები უკვე ამისგან არის ეს თუ ამისგან ეს. ჭკვიანი გოგოა, უბრალოდ შოკოლადი უყვარს ძალიან. იქნებ ბიჭია. 3 დღეც და გავიგებ თვინ არის. აღარ შემიძლია, ვეღარ ვითმენ უკვე. ვერცნა ვითმენ და თან ძალიან მომენავია. იქიმა თქვა, მამიკომ უნდა მოითმინოსო. კარგი, ჩავიცოთ მაშინ და თბილისში ჩავიდეთ რა ამ დღეს. ვაშა თეკლას არ ვარ დაპატიჟებული. ნატა. მამა შენს ეძებს უთქვი. ალბათ. ალო? ნინი გამარჯობა. შვილო. გამარჯობა ნატა. რა ვქნა დედას ვერ ვეძახი. ნინი, თქვენთან ხომ არ არის რობიკო? არა, მამიკა 2 დღე არ მინახავს. არ არის სახლში? არა და მთელი ღამე არ მოსულა. ვურეკა არ იღებს. დათვრა ისევ ალბათ და ტელეფონი უკვე შეინახა. ეგ რა ჩვევა აქვს კიდევ სივრცეში ტელეფონს რომ მინახავს რა მაიმუნობა. კარგი, ნინი. დედიკო. კიდევ დავრეკა. აიღებს აბარასისამს. კარგი, კოცნი და გელოდები დღეს. ალო. მადლობა ღმერთს. რატომ არ პასუხობდი? შენახული მქონდა. სათხარ. ნინისთან. ნინის უკვე ველაპარაკე და მითხრა არ მოსულაო. ნუ მატყუებ რობიკო სათხარ. თბილისში. თბილისში სად? არ ვიცი. ისევ დალიე ხო? ალბათ ისევ სხვანაირად არ გამოდიოდა. შენ როგორ ხარ პატარა? დაიტანჯე უჩემოთ? არა, კარგად ვარ. ეგ იმიტომ რომ შენი სადღირდელო გუშინ 4 ჯერ დავლიე. მარტო ხარ? არა. მაგარი ნაშა მიწევს გვერდით. არსად დაგეკარგოს ეგ შენი ლადო. რობიკო, არც კი ვიცი როგორ უნდა გამოისყიდო ეს დანაშაული. რა დანაშაული? რა და მარტო რომ დამტოვე მთელი ღამე. თანაც ასეთ მდგომარეობაში. რას ამბობს? რა და არც კი ვიციო მამიკომ როგორ უნდა გამოისყიდოს თავის დანაშაული. მე ვიცი. მოკლედ დღეს მთელი დღეს არბენი მაქვს. დაიწყო. და საღამოს 8 საათზე დაგირეკავ. ფანჯარასთან ახლოს დადეკი. რატო? სიურპრიზი აქვს მამიკოს დედიკოსთვის. თან ისეთი სიურპრიზი ორივეს რომ მოგეწონებათ. დედიკოსაც და ჩემ ვაშკაცსაც. რა იცი, იქნებ გოგოა. ვაშკაც თქვი მე. და დავამთავრე მაგ საკითხის განხილვა. მორჩა. გოგო არა ისა. ვიტომ იმანქანას გვიყიდის? ნახოთ. სალვართ. ერთხელ შეიძლება სხვა რამე რომ მკითხო მეორე დილას. არაფერი მახსოვს. არც მე. დედის სადღირდელო რომ დავლიეთ ბოლოს მახსოვს. მახსოვს რა ვიცი. საიდან? 4-ის ნახევარზე მაგ დარეკილი დედაჩემთან. აბა სხვა რაზე უნდა დამერეკა. დედის სადღირდელოს მე დავლიეთ. ნატას როგორც მომავალი დედის სადღირდელო. მე ნინიში როგორც მომავალი ახალგაზრდა დედის. და მე დავლიეთ ქართლის დედის სადღირდელო. სად ვართ? მოიცა?
ღმერთო ამერთხელაც გადამარჩინე და გეფიცები ახალი წლიდან საერთოდ აღარ დავლებ. რეალ საქმე? კი. გეშინია რომ ვიყო. საიმედო ხელში ვარ. წავედით რა ნიკა დროზე? ჩადი მანქანაში დამეულობ და ჩამოვარდეთ. კარგი, ჩემი შოკოლადები არ დაგჭირს. ნინი ნუხვირი რა ხო იცი არ შეიძლება დაძაბო შენთვის. ნიკა მალე რა. მოვდივარ. შენ ხوار დარქჩა პატარა, ჰა? მე ყველაფერი თან მაქვს. მუსიკა ჩართება. კარგი. მიდი რა ისჩერთე. ნახე რა წერს. ძალიან ნერვიულობ ჩემი პირველი პლასტიკური ოპერაცია. დისკო შარშაცი კუჭები ამან არ დაიბერა და შარშან ყრიმალები ამან არ დაივიწრო რა. იმიტომ რომ ქალისთვის სილამაზე ძალიან მნიშვნელოვანია. სილამაზე საწინააღმდეგო არც მე არაფერი არ მაქვს, უბრალოდ ვერ ვიდე როცა ადამიანები თავის წარსულს მაღლა. იცი საერთოდ არ მაინტერესებს შენი წარსული. ვიცი რომ ქმარი ყავდა. მაგრამ ეგეც არ მაინტერესებს. ეხლა მთავარია რომ ერთად ვართ და ეხლა ჩემი ცხოვრება ძალიან გავს კინოს. თან კაი კინოს. 17 წლის დავთხოვდი. ჩემზე 7 წლით უფროსი იყო. ხორცოში გავიგე რომ თურმე საზღვარგარეთ მანქანებს იყარავდა და აკრიტდა. მაშინვე გავშორდი. ო. ეხლა თუ დაინდური კინოსკენ წამიღო. მაგრამ არა უშავს. შენ გაპატიებ. ნიკა, ლამაზი ვარ? ისეთი ლამაზი ვარ, ყოველდღე მესიზმ. ადამიანში მთავარია შინაგანი სილამაზე. შინაგანი სილამაზე სტერეონახატივითა. ეგრო დაინახო ძალიან დიდ ხანს უნდა უყურო. და თან ასაც ხედავ ყურადღება არ უნდა მიაქციო. 21 საუკუნეში კიდე ადამიანებს ამდენი დრო აღარ გვაქვს. სამაგიეროდ გვაქვს შესაძლებლობები. ამიტომაც ყველამ კეთილი უნდა ინებოს და ლამაზი იყოს. აი შენ მაგალითად ლამაზი ხარ. იზა რა ლამაზი დილა, ჰა? არ გინდა რა. მაინც ვერ დავლებ, დაფიცებული. შინაგან სილამაზეს ქმნის სიკეთე და პატიოსანი. აი, ჩემი ნოდარი კეთილი რომანის და პატიოსანი იმიტომ მიყვარს. და არა გარეგნობის გამო, როგორც ზოგიერთ შეიძლება ეგონოს. ნუ, ხალი პირველ რიგში ლამაზი უნდა იყოს რა. ხალი თუ ლამაზი არ არის, კაცი სხვებისკენ დაიწყებს ყოფებას. რა სისულელია ეგ ხალათია. ზე კაც მას საკუთარ თავს არ უნდა უღალატო რა. მაგით რისი თქმა გინდა?
დაულიო ძმაო, ახალი წელია. ახალ წელს რა ვქნათ? ერთად არ შევხვდეთ? მე რომ მუშაობ დღეს. 12 წელს? და სახში რა არ მიყავს საერთოდ? 8-ზე შევირბენ ზუსტად 15 წუთით და მე ისე უნდა დავიქცე. 15 წუთით რა? ფეხბურთელი ხარ? მოგლეთ ეხლა ყველაფერი კარგად არის, იცით როგორც უნდა მოუღალოთ, მოუხიობთ. აბა თქვენი ცით გამარჯობათ. წარმატებებს ვისურვებთ ვიღაც ცხოვრებაში, მრავალს დაესწრებით, დამბე გახაცავს გილოცავთ. მადლობა, კარგად სამთავრეთ. ახლა რა? წამოჩქარა. ჩვენე წავედით ახლა და ოპერაციის ფულ ვინ გადაიხადა? მამა ჩემმა. როგორ? დავპირდით ამ ოპერაციას გამიკეთებ გათხოვდებით ხო? მერე? რა მერე? შენ თხოვდები, მეც გავთხოვდები. მე ხან ვუყარვარ დაუჩეს. აბა ახალი წელი როგორ მოგინებს? თუ გიყვარვარ რამეს მოიფიქრე. ბიჭო, გეუბნები რა, ერთმანეთს მიულოცოთ ახალი წლის მოსვლა და ზუსტად 12 საათზე მოვჩენ დალევას, რა. ესე იგი შენც ფიქრობ, რომ რა ჩვენ შორის ხდება? სიყვარულია? ცეცხლოვანი სიყვარული. გრილი ღვინო, ცხელი მწვადი და თამადად ბავშვობის მეგობარი. ახლა უკეთეს რა უნდა ინა? ბიჭო, რა ლამაზი ყოფილა ქართლის დედის თვალებით დანახული თბილისი, ა? ეგრე რა დაულიოთ რომ გამიქეთქეთ. ესე იგი არასოდეს მიმატოვები და არ მიყავდებ? რა თქმა უნდა არასოდეს. და რაც არ უნდა მოხდეს სხვისკენ არ გაიხადო. არა. იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ვარ? იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ხარ. ეხლა მოხერი სად მივიდეთ ჯერ? მოდი ჯერ მაინც სილამაზის სალონში მოვიყვანე. ოღონდ უწუპუწუ ბაზარი არ გვინა ეხლა ძმაო. ისტორიული დღე გვაქვს და ისეთი უნდა დავლიოთ რომ ეს დღე ისტორია შემოვიდა. ფოტოგრაფს მე მოვიყვან ძმაო. მე ნატასთვის საჩუქარს ვიყიდი და 1 საათში შევხვდეთ რესტორანში. დოლჩე მიცის რომ გამოგწერეს? არა, სიურპრიზს მომზადებ. დრო ეგ ბიჭი ჩემზე სერიოზულად დაფიქრდეს. მაშინ ჯერ სალონში შევიარო და გავლამაზდეთ. ესე იგი ცოლი მოყავს არა ნოდარ? მაგარია რა. სამნი ვიქნებით ოჯახში. ვერაფრით ვერ ხვდები ნოდარ შენი ნებით რატომ ჭდებით ციხეში, ა? რატომ ცული თავისუფლებას იმ უღელზე, რომელსაც ნუნუკა 5 კუშ ჩამოდივარ ერთის წინააღმდეგ რომ აუცილებლად დაგადგამს. სადაც ნამდვილი სიყვარულია, იქ ამის საშიშროება არ არსებობს. შენ ნუნუკას არ იცნობ. ის სულ სხვანაირია. ნუნუკაც ქალია ნოდარ. და მას აქვს ყველა ის თვისება, რაც აქვთ ქალებს. უბრალოდ შენ მათ არ იცნობ ნოდარ. იმ წრეში, რომელშიც შენ ტრიალებდი, ქალები არ არიან. აი გავადრო და როდესაც ყოველდღიურ ცხოვრებაში შენი ცოლი შენს წინაშე მოურიდებლად მოქცევას დაიწყებს, ის რომანტიკა, ეხლა რომელიც შენს წარმოსახვაში არსებობს, მისი ლაკით დაწებებული კოლგოტივით მახინჯ რეალობას დაემსგავსება ნოდარ. და მე მიხვდები, რომ იმ საბედისწერო დღეს, როდესაც ნუნუკას გვერდზე მდგომმა დიახ თქვი, ამავდროულად რამდენ ლამაზ გოგოს უთხარი ნოდარ? არა. მაღლებს, ქერებს, შავთმიანებს, გრძელფეხებებს. რაღაცნაირი ამაყები რომ არიან გაცნობისას და
კოცნის დროს თვალებს რომ ხუჭავენ. ხო, გაიგენოდა რა? იცოდეს მაინც რამდენი სისულელის გაკეთება მოუწევს ოჯახის სახელით. დღეს ხო ამოდიხარ ჩემთან. დღეს საბას დაკარგვის და პოვნის 1 წლის თავია. ლაშამ თქო წინა წელს რომ ყველაფერი კარგად დამთავრდა და ყოველ ახალ წელს ერთად უნდა შევიკრიბოთ, მაგის აღსანიშნავადო. ხო, რა ვიცი, 6 საათზე ნოდარი ამოდის ჩვენთან და თუ მორჩით მანამდე? კაი, როგორ არ მორჩებით? ამოვა, მეჭეც გაგიკეთებს, მერე შენებს გააცნობ, მერე გადღეგრძელებენ. მერე ერთს აკოცებ და წამოხვალთ რა. მიცე. დავაკოცო. ხო, აბა. ყველას თვალწინ უნდა ვაკოცო? ნიშნობა გაქვს და. მოიცადე. რა? რა? გადაწყვეტილი მქონდა რომ პირველ ხამემდე არ ვაკოცებდი და თიკუნა გესმის რა თქვა? მართალი ხარ ნუნუკა? ან პირველ ღამეს რატომ უნდა აკოცო? უბრალოდ ხელი ჩამოართვი და დაიძინეთ. დღეს შენც ხო ამოხო ჩვენთან? არ ვიცი, დოლჩე უნდა ამოვიდეს და თუ მოვრჩით მანამდე. გამარჯობა. დღეს ხო მოდიხარ ჩემთან? კი, მაგის გამო ჩამოვედით კოჯრიდან. აუ, ისე მომენატრეთ, ყველა აღარ შემიძლია ამდენი სუფთა ჰაერი. როდის ელოდები? ამ დღეში. აუ, რა მაგარია. აბა როგორ მოგწონთ ჩემი ახალი ვარცხნილობა? მაგარია ძალიან. ისა გიხდება ისეთი არის რაღაცნაირი არის ფუმფუა. ნიკა? შოკოლადი გამიხსენი. ხო გაქვს პატარა შოკოლადი. კიდე გამიხსენი. დამჭა. ყველაფერი დამჭა კოჯორში. ტელეფონით, საფულეს და შოკოლადებით. და მე რა ვქნა ახლა? ისა მე გავიქცევი ყველაფერს მოვიტან შესანამად გავამაზდები ხო პატარა? ესე იგი მახინჯი ვარ? არა, რა მახინჯი, არა, ლამაზი ხარ, ძალიან ლამაზი ხარ. წავედი მე რა. კარგი, წავედი მე, დოლჩესთვის სიურპრიზი უნდა მოვამზადო. კარგი. ესე იგი აუცილებლად უნდა ვაკოცო? მიყვარს როცა გოგოები ჩემთან ურთიერთობის შანსებს იზრდიან. კარგია. ოჩა, ამას როდის გამოწერენ? ხო და ჩვენც ისეც დაურეკოთ, რომელმაც ეს შანსი ქირურგიული ჩარევის გარეშე თავისი ნიჭით დაიმსახურა. თიკუნას ურეკავ? ხო, თიკუნას მოვიკითხო ერთი როგორ არის. ალო, სალომე, რომელი საათია? ბატონო? სალომე, სად ხარ? როდემდე უნდა გელოდო? რომელი ხარ?
რა დაგემართა დოლჩე ვარ. დოლჩე? უი, რეჟისორი. ვახსოვ ვარ. კი, რეჟისორი. სალომე რეპეტიციაზე რატომ არ ხარ? ჩემმა ასისტენტმა არ დაგირეკა და არ გაგაფრთხილა? კარგი, მაგას გავაგდებთ მე სალომე სამსახურიდან, მაგრამ შენ რაც შეიძლება მალე მოდი რეპეტიციაზე რა. მომიკითხეთ იქუნა. რამდენ ხანში მოხვალ? მართლა? ძალიან კარგი გელოდები. 15 წუთში. წუთში? რა? არაფერი. ამასაც მოგიკითხა. უი! უკაცრავად ქალბატონო თინა! ნოდარ, ნუნუკასთან ხომ არ გაგვიანდება, ა? არა. 6 საათისთვის მელოდებია. რაო? კი, მაგრამ ახლა არ ვნახე, პირველი 10 წუთი იყო და როგორ გახდა ასე უცებ 6-15 წუთი. ეგ როგორ არის ნოდარიცი? აი დრო ხო გადის არა? აი მე წავედი მე დოლჩი. შენ ერთი გასაღები ნუნუკას აქვს წაღებული გადასამრავლებლად. ეს შენ, გაიგე? ოღონდ იცოდე თუ გახვალ სახში არ დაგჩეს. თორე ხო იცი ეს კარი მიხურვაზეც იკეტება. ნოდარ, ეხლა შენ გადი და კარები გაიხურა. მოგეთ ახლა ბევრი დრო არა გვაქვს უცებ კეთყვით. გუშინ მე და ჩემმა ძმამ რობიკომ ერთად დავლიეთ და ტრადიციულად გავაფრინეთ. თან ისე გავაფრინეთ რომ დილით გავიღვიძეთ ქართლის დედის თასში. ამის შემდეგ ჩემმა ძმამ რობიკომ დაიფიცა რომ ახალი წლიდან აღარ ასვავს. ეს კიდევ იმას ნიშნავს რომ მართლა აღარ დალევს. იმიტომ რომ ჩემი ძმა რობიკო სიტყვის კაცია. ასე რომ დღეს ჩვენ ერთად უკანასკნელად ვსვავთ და უკანასკნელად გავაფრინთ. ხვალიდან ჩემი ძმა რობიკო მიდის დიდი ავიაციიდან. ანუ მე ანტურაჟზე ვიმუშაო თუ ფსიქოლოგიურ პორტრეტზე? ფსიქოლოგიური, შმიქოლოგიური მე არ ვიცი, შენ ეს ისტორიული დღე უნდა შემოუნახო შთამომავლობას. გასაგებია? კი. ოდა ეგრე. ჩაიწერე. ხაჭაპური, ლობიანი, კამაკეთზე, წვადი, კაბაბი, უჟუჟი, ხბოშაშუშული, შქმერული. მე ბლომაჟი. რა? ცეცხლოვანი სიყვარული. ცეცხლოვანი სიყვარული. ეგ კანონით დაშვებულია? მოიცა. გამარჯობა, საპატრულო პოლიცია გილოცავ დამდეგა ხალხს, გისურვებ ჯანმრთელობას და გისმენთ ყურადღებით. ძალიან გრძელი წინადადებაა, ქალბატონო. თუ ვინმე გაჭირებული რეკავს იმისთვის. მაინც გაითვალისწინეთ. ხო, რა მინდა და მეკითხა თქვენთვის. შეყვარებულს რო ფანჯრის წინ ცეცხლით მიყვარ ხარ და უწერო. მაგის გამო დამიჭერთ? არა, მაგის გამო დღეს ნამდვილად არ დაგიჭერთ. ხო, არა, მაგარია. ხوار მატყუებთ? არა გენაცვალენ. პატრული არასდროს იტყუება. კი, მართალი ხარ. პატრული არასდროს იტყუება. კარგად. იმდენად ბანალურია, რომ უკვე ორიგინალურია. ეხლა მინდა საწვავი.
მომავალი ანჯელინა ჯოლი. ჰაი, ძალიან დავიგვიანე. არა. ავარია რომ უკვე აქ ხარ. და დანარჩენები სად არიან? მაგალითად გადამღები ჯგუფი. იცი ყველა გავუშვი. ცოტა ხმით. იმიტომ რომ მე და შენ რეპეტიცია გაგვეულო ერთ-ერთზე. გადასაღები მოედანი სად არის? აი, აქ. ეხლა მე მისმის რომ ეს ის არ არის რაც უნდა იყოს, მაგრამ დამიჯერე ყველაფერი ძალიან მაგრა იქნება. ამას ცოტა განათება დაემატება, ცოტა მუსიკა და ეგ არის. სცენარი? ჰა, სცენარი. ტექსტი ბევრი მაქვს. ძირითადად შორის დებულები. ერთ სული მაქვს, როდის დავიწყებთ? დამიჯერე მე უფრო ძალიან მეჩქარება, მაგრამ ეხლა სიჩქარე არ არის საჭირო. თავარია რომ მარტოები ვართ. და კითხვაში ხელს არავინ არ შეგვიშლის. თიკუნა. უცნაურია. რომეო და ჯულიეტა? კი, ძვირფასო. ჯულიეტა მე ვარ. აბა რომეო ხომ არ იქნები? თიკუშ, აბა რა ხდება? როგორ ჩაიარა ოპერაციამ? ჯულიეტა რომ ქვია არ ტეხავს? ფილმში სახელებს უცვლით და გვანცა გერქმევა. თიკუშ, იმედი მაქვს ძალიან მოკლე დროში მე თვითონ დავრწმუნდები რომ ოპერაციის შემდეგ ყველაფერი ძალიან მაგრად არის. არა თიკუშ, შენ როდის გამოგწერენ ჩემო სიცოცხლე? მოიცა, ამ სცენარში რომეოს ნავაკოცა? აუცილებლად. სხვანაირად არ გამოვა. რა? სახლში ხარ უკვე? მერე? რომეო ვინ არის? მე. თიკუშ, სიურპრიზი გაქვს? ხო იცი მე მიყვარს სიურპრიზები, მაგრამ 2 საათში მანდ ვარ. აუ, რომეო სახელი რომ ტეხავს? გუგა მერქმევა, გუგა. თიკუშ, ძალიან ცოტა დრო არის. ვერ მოვასწრებ ამოსვლას რა. ჰა? თიკუშ. ერთ წუთით. კარგი. არ არის საჭირო თიკუშ. არ არის საჭირო. კარგი ხო ამოვალ ჩემო საყვარელო, კარგი ხო? კარგი. უნდა წახვიდე? სალომე. მე უნდა წავიდე. თან რაც შეიძლება მალე. მაგრამ შენ უგეშინია. ძალიან მალე დავბრუნდები. მსახიობებს რაღაც ახალი გრიმი გაუკეთეს და პირადად უნდა შევამოწმო. აუცილებლად. შენ მანამდე ირეპეტიცია და მე ძალიან მალე მოვალ. ესე იგი მალე დავბრუნდები. კი, უცებ გავიმეორებთ რაღაცას იქ და ეგრევე შენთან გამოვიქცევი. და მე ძალიან ბევრი ვირეპეტიციად. და მთელი წელი რეპეტიცია დაგვებედება. ეს რა ინფორმაცია ვატანი? ალეკო. აჰა, ალეკო მაცივარი. ალეკო მაცივარი. ალო, გამარჯობა ალეკო, ლაშა ვარ. ხო, ლაშა, გიცანი, პიცერია შეიძლება. პიცერია? როგორ? ლაშა მაცივარი. რატომ მეკითხები? არა, ისე. შენ მაგიდა მაკასატანი და ორის მერე დამირეკე და შემოგელოს შემიძლია. ორამდე რა მოითმეს? ეხლავე ვერ გამოხვალ? ორამდე 1 საათზე მეტია და 2 იანვრის მერე თქო, ლაშა. აბა მრავალ საათს არის. მოიცა, შენი მართლა ალეკო მაცივარი ხარ. გელა გამარჯობა ლაშა ვარ. ალო გამარჯობა გოჩა ლაშა ვარ ავალიანი. ვაჟა გაუმარჯოს ლაშა ვარ ავალიანი. ხო არა რაღაც პატარა საქმე მქონდა შენთან გელა. აი ლაშა რა, იმ დღეს ნიკასთან კარდაროა გქონდა და მეც რო იქ ვიყავი. ოჰო, დავიკარგეთ. აი ლადოს სიძე ვარ, გრანდიოზასი არ გასოვა? აჰა, კეიფობთ. კარგი. არა, არაფერი ისეთი მაგიდა მქონდა ასატანი და ვიფიქრე. მეც გილოცავთ. აბა კაი დრო ატარეთ.
ხო არის ვინმეს ნომერი მითხარი რა. აჰა, ქალაქიდან გახვედი ხო? კეთილი გზა გრანდიოზა? კარგად არის კი. ხო. რა ქვია? მიშა, ხო, კაი, დაურეკავ, ხო? აი, ღერა მიშა რა, გძინავს, მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ ფორდონა პლუს საეთერო სტუდიაში გიგა განაგზობს თქვენთვის მუშაობას. გავეცნოთ ამინდის პროგნოზ თბილისში და მის შემოგარენში. დღეს საღამოს გოჭური ტაბახმელას მიმართულებით მოსაუყნელია ნისლი. ქალაქის მერია გაფრთხილებთ, რომ თავი შეიკავოთ ავტომობილით გადაადგილებისგან გოჭრის მიმართულებით. ყოველდღე ამბობს თქვენ. პრემიუმი, იტალიური, 10 ლიტრი. კარგი. მანქანაში ბენზინი გაგითავდა და დატოვეთ? არა, სხვა რამისთვის მინდა. მოიცა, მანქანა არ ყავს? ჩემზე მას ყავს. მაშინ ეს თქვენ სახსოვრა ჩვენგან გილოცავთ ამდე ახალწელს. რა მაგარი სული აქვს? დიდი მადლობა. არაფერს. მაშინ თქვენ აი ეს ჩემგან სახსოვრათ. ამასაც კარგი სული აქვს. სახელი დიდი ვერაფერი ქვია. ნოტა. ნეტა გარეგდობით მაინც თუა სიმპათიური. ჩემო დაქანობა ნახეს და მსუქანიაო. სუკან თუა ზარმაცი იქნება. ან ღომუცელა. იქნებ უბრალოდ ჰორმონალური დარღვევა. საშინელებაა სიმსუქნე. გახშირებული სუნთქვა და მოჭარბებული მძილიანობა. ნანუკა, კარს მიხედე. ახლავე. ხელით მიიღე. კაი რა, ვინ ხედავს ახლა? როგორ თუ ვინ ხედავს? ვინ? ბაბუა. რა შვები? მაჩვენე რა. მაიცა. ასე მალე არ გელოდი. რატომ? ვიცი რა, ვიფიქრე უკეთესად მოემზადება თქვა. ტიგუშ, მე ხო იცი სიურპრიზებისთვის ყოველთვის მზად ვარ. შენ კი დოლჩ, მაგრამ და ვერ მოვასწარი მომზადება. ახლა იცი რას ვისამ? მე შევა სათანადოდ მომამზადებ სიტუაციას. შეგეცამდე დაითვალე და შემოდი, კარგი? 20 წამი აქ რა ვაკეთო, ჰა? მოდი, უკეთესად მოემზადები დოლჩ. კარგი, უკეთესად მომემზადები. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა. დედიკო,
მამიკო, გაიცანეთ ჩემი საქმრო დოლჩე. ისა უკომპლექსო თოვლის ბაბუა თქვენ გამოიძახე? ამ თბილის ხო თოვლი არ ეღირსა რა ამ ეს რა არის? ხალადეცი. და იგივე მლომაჟია όν კაცური. არა, მე ამას ვერ შევჭამ. ფსიქოლოგიურად მდრგუნავს. რა გდრგუნავს, ბავშვი ხო არა ხარ? ჭამე და დიდი გაიზდები პიძიასავით. არ შემიძლია. მაიცა დედის ადრეძელოსაც არ დალევ? იცით რა, მე საერთოდ არ ვსვავ. არც მე. მაგრამ დედის ადრეძელო უნდა დალიო, ხო? მაიცა კაცო, დალევს აბა რას იზავს, ხო? ჩვენ ქართველები ყველაფერს საყვარელს და ყველაფერს მნიშვნელოვანს დედას ვეძახით. დედა ენა, დედა მიწა, დედა ბუნება. და მოდი იმ სიყვარულზე გამომარჯოს ქართლის დედის თასიდან რომ გადამოგახედებს, ჩემო დედა ქალაქო, ხომ არაფერი გჭირდებაო. სხვათა შორის, ფროიდის ფსიქოანალიზის მიხედვით, თქვენი აი ეგ საქციელი აიხსნება როგორც გაუცნობიერებელი ლტოლვა დედის წიაღში დაბრუნებისაკენ, რაც რა თქმა უნდა განპირობებულია ბავშვური კომპლექსებით და შიშით. ეხლა შენ დედაზე სიბინძურების ლაპარაკს თავი დაანებე, გაიგე? მე რა შვეში ვარ, ზიგმუნდ ფროიდი ამბობს. მომისმინე შვილო. ეხლა ეს ჯიქ აიღე, კაცურად მოგვიძახუნე, ბოლომდე დალე და ჩვენ გული არ გვადგინო რა. მოდი ზიგმუნდ ფროიდის დედაც მოტყვა ჩვენ დედიკოებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მოლა თუ მოინდომე შეგძლებია თუ. მოდი ჩაგვაკარტი ჭირა. აბა. ой, რა დრო გასულა? ეს დოლჩესა და დაღამდა უკვე. ჩამკეტა? მოიცა თავის სახლში არ მომიყვანა და დამტოვა. რატომ დამტოვა, ვერ გავიგე, მაგის ცოლი ვარ? აზე ხარ. მოკლედ, ეს ქალური ლოგიკა სულ მეხმარება. გიო. მე მგონი მომიტაცეს. ხო, მომწონა კორპუსია მეოთხე სართული. ალო. ხონინი. არ მესმის მოიცა? გესმის შენ? ხო, ცუდად ჭერს ეთქობა აქ. რა? მოვდივარ, პატარა, მოვდივარ, კი. არა, რამდენ ხანში ვიქნები, არ ვიცი. იმიტომ რომ მაკითხოზე პასუხი ბურუსით არის მოცული. ალო. ალო, მოიცა ერთი. ალო. რამე გესმის? ეს ღამა. არ მესმის, არა. და ვერაფერს ვერ ხედავ კიდე. ისეთ ეხავს სულთანი კვარი. სადმე დისკოთეკაზე რომ წახო, ამ კლუბში ყველა დაგცინებს. თავარია ის ბიჭი ნუნუკას არ ატყუებდეს და რამე საიდუმლო არ კონდეს. ძალიან ძნელია ოშუს რომ გააჩენ და მერე აღმოაჩენ. რომ შენ ქმარზე არაფერიც არ გწოდი. ყველაფერი მნიშვნელოვანია, მაგრამ ცოლ ქმარს შორის თავარი ის არის, აი მარტო რომ დარჩებიან, მარტო. აი იქ
როგორი იქნება. აი? ნანუკამ დაამტკიცა. მე არ ყოფილა. აბა დედა შემა დაამტკიცა. არც მე. აბა, ინდა წევინა. გამარჯობა სალომე. ოსკარას ხო იცნობ? ის სადაა? გამტაცებელი. ფილმში უნდა გადაგიყო, მომატყუა და გასაგებია. ვინა? დოლჩაკოა რეჟისორია. რეჟისორია? მიყვარს ინტელიგენციასთან დაჯახება. შენა, შენ აქ დადექი. შენ ტელეფონი მათხოვე. მაინც იფრთხილია საჭირო, ყველაფერს უსმენენ ესენი, ხო იცი? გამარჯობა. სალომე, ცოტა ხნით ოთახში გადი რა. არ მიყვარს, როცა ესეთ დროს შვენიერი სქესის წარმომადგენლები მხედავენ. აგიხსნა ვინ ვართ? თუ უკვე გრძნობ. აფრთხილებთ. პატრონს გამოუძახებ მე. მომისმინე რეჟისორო. შენ იცი რომ ადამიანის გატაცება და სახში ჩაკეტვა კანონით ისჯება. და თქვენ რა? პატრონს ეთქვით რომ მე სალომე მოვიტაცე და აი აქ ჩავკეტე? ჩვენებას მისცემთ ბიჭო, ა? მივცემთ. აბა რას ვიზავთ? ეხლა სხვა დროა ძმაო. ცოტა ფეხი უნდა აუწყო თანამედროვეობას. უნდა იცოდე რომ ქვეყანაში კანონი კანონობს და თუ დააშავებ, ჩადენილი დანაშაულის ადეკვატურ სასჯელს მიიღებ. ეხლა ადექი და წავედით. სად? ოსკარ უთხარი. იქ სადაც ქარიშხალია. აქეთ მობზანდით და აი ამ ავტომობილში განთავსდით. არა. თქვენ ბიზნეს კლასით იმგზავრებთ. იქნება აქ მომცემოთ, ჰა? გიო, გამოვიდე? გიო. ტელეფონიც გაყვოთ, აუ ისევ გავიჭადა.
ახლა არ გამოგივლის მაინც და მაინც არა მის დედა ვატირეს რომ მე რომ მჭირდება მაშინ ხდება ეს ყველაფერი რა მე უნდა ვატარიო მე გარიერა ყოველთვის ბოდიში ამას ვერ შემატანილებთ აი რა თუ ძმახარ მოხმარება გინდა უშერს დაუძახი რაც გავიჟედებით ხომ ამბობთ რა ხდება კაცო ამ კორპუს პატრონი არ ყავს ამის დედა ვატირე ახალწელს ლიფტის გაჭედვა შეიძლება სად არის მელიტე იმის ერთი ნომერი მაჩვენე და აღურეკა მომას ღირსი არა ეხლა რომ ვაგინო არ პასუხობს ეტყობა სვამს სადღაც და თრალია უკვე აიღე შენი დედაც მოტყანა აიღე რა ოხ აიგ მელივტე მომცა ეხლა იმდენ სურტყამდი დაგვერხა? დიახ. მოგწონს? ხო. გემრიელი ყოფილა. ალო. ბატონო რობინზო, თქვენი საჩუქარი ადგილზეა. ო, ძალიანაც კარგი. მანქანა ღია დატოვეთ და გასაღები ჩატოვეთ შიგნით. რომ მოპარონ? ვის მოპარავე, ბიჭო? მე მომპარავენ ცოლისთვის ნაყიდ საჩუქარს? ვაა! კარი ღია, გასაღები შიგნით თქო, მორჩა. მანქანა 92-ში არ დამიკეტავს, ეხლა დავკეტო. ეზენი საერთოდ აღარ გვიცნობენ ჩვენ ვაზილიჩ და პატივს აღარ გვცემენ. მოდი, ამ განსხვავებული საზღვრით ქალებს გავამარჯოს. შინაურებსაც და გარეულებსაც, ოღონდ მოშინაურებულების დამადობით. შენ ცოლს გავამარჯოს, ჩემ ცოლს გავამარჯოს. შენ ცოლი ყავს? მე არა. მეგობარი გოგონა მყავს. მაშას ადამე ევროპელი ხარ? გიზრა უკასრავს, მაგრამ მე უნდა წავიდე. ზად უნდა წახვიდე? ჯერ ეს დალი? არა, არ შემიძლია. მაიცა მეგობრის საღებზე უზახს, ხო? მე ამას ვერავითარ. დაწყნარდი გრანდიოზ დალევს აბარაზიზამს. მიდი.
მეგობრებო. სათხარ ნუ მუკამდე ხას? რა გინდა დედა, სალაში ვჭრაობდი და ხომ არ დამაგვიანდა. ზუსტად ექსია ახლა და სად არის ის ბიჭი ამდეხას რა დაგვიანება უკვე? არა, ძალიან პუნქტუალური ადამიანია. ახლა მე დაურეკავ და მკითხავ სად არის. გამართულიაო, ალბათ დაუჯდა. ხომ არ გადაიფიქრა ნიშნობა? ნუ ლაპარაკობს ისურელებს. იქნება უბრალოდ ავარიაში მოუყვა კი რა. აი მე ერთი წუთი გადაცდა 6, არა ნოდარი ერთ წუთს არაფრით არ დაიგვიანებდა. მერიდან ეგეთ რაღაცებს. ალბათ კარი ჩაეკეტა და ვერაღებს გასაღები არ აქვს, ისი გასაღები მე წამოვიღე გადასამრავლებლად. სახში დარეკე? არ აქვს სახლის ტელეფონი. მეგობარმა დაულომბარდა. უნდა მივაკითხო. სად? სახლში დედა. სირცხვილია დედიკო. ჯერ ნიშნობა არ ქონია შვილო. არა რა სიტყვის ხალხი? ვინ კითხავს ხალხს ვინ? გვინდა აყენა. ამის აქტკომა არ შეიძლება საწვკას დამიმახინჯებს. ვისია ეს მანქანა? ვისია ეს მანქანა? თან ისე დგას თითქოს ვიღაცას ამოუვარდა და დაკარგა. ან შეიძლება დარჩა და დაავიწყდა. რა ჯანზე ხარ შენც? ოტობა სიჩქარეში ამ პეში. აუ, კარი მაინც იყოს ღია. გასაღები მაინც იყოს შიგნით. მილიონი მაინც იყოს ოქროს კეისით. სასწაულები არა ისა. ვიღაცას კარი დარჩა ღია და გასაღები დატოვა. გაგვიღეთ კარი! ვიშვეთ, აზრი არ აქვს. იაპონური ლიფტია. ხმის სრული იზოლაცია აქვს. აბა რა ვქნათ ახლა? არის გამოსავალი. რა? რკინის ნაჭერი მინდა. ხო. აი იქ ამ ძრავ ღერძს გადავღუნავ. ხო. კარიც გაიღება. ხო. აბა რკინის ნაჭერი. რკინისნა. აი. ამას უნდა მოვაზროთ. ამას? ჰა. რა იყო? ოღონდ იმას რომ გადავღუნავ. ესეც გადაიღუნება. შეიძლება გატყდეს კიდევაც. რა გატყდეს? ეს რო გატყდეს ახალწელს მაგი და აღარ მექნება. აი ეგ რომ არ გატყდეს, ახალწელს მარტო მაგი და გექნება. სად ხარ? ამდენი ხანი ცუდად ხომ არ ხარ? ახლა გასაგებია ყველაფერი. რა არის გასაგები? სად არის ის ვაჟბატონი? ის ვაჟბატონი ჭკუის სასწავლებლად წაიყვანეს ავტომობილის საბარგულით.
რა ავტომობილი? მუქი მწვანე BMW-ა, ნომერი გია 001. რატომ? იმიტომ რომ ღირსი იყო. მადლობა. მართალი ღირსი ყოფილა ყველაფრის. ჭკუა უნდა ასწავლონი მოღალატეს. მაგრამ რომ დაემართოს სიკუთილოდ მაინც მეცოდება ნამუსო. ალო? საპატრულო პოლიცია? გამარჯობა, საპატრულო პოლიცია კილოსავ დამდეგა. ამდენი დრო არ მაქვს, ქალბატონო. უცებ გეტყვით. ადამიანი ყავთ გატაცებული, მუქი მწვანე BMW. გია 001. ნახვამდის. შვიდობით ჩემო სიყვარულო. შენი თვალების მრისხანება უფრო მაშინებს ვიდრე იმათი სოცის ხმლისა ოღონდ ალერსით მომაბყარ თვალი მათი მტრობა ვერას დამაკლებს. მი ვარ ხარ მაგარია თან როაც ხდება მოდი ოღონდ მალე. დიდი მადლობა ძმაო, დამდეგს გილოცავ, რავალს დაესწარი, სულ სიყვარულის და სიკეთის მომტანი ყოფილიყო შენთვის ეს ახალი წელი და მთელ საქართველოში. მხოლოდ შვიდობის და წინსვლის და აღმავლობის წელი მოსულიყო ძმაო. გაია რა გითხარა. მიდი მყუდრო. დროსვილისივით. აბა, კიდე გინდა წასვლა? აღარ. ვეღარ. რომელი საათია? რვა. ახლა ნატოს უნდა დაურეკოთ. ზოლი. ალო? ჩემი მომავალი ვაშკაძის დედიკოს გაუმარჯოს. სად ხარ? აბა თუ გამოიცნო. იმ ხმауრის მიხედვით რაც მესმის საქმიან მოლაპარაკებაზე იქნება. ხოჭა გამოიცანი და მის აღსანიშნავად და კიდევ იმის აღსანიშნავად რომ დღეს ახალი წელია და იმის აღსანიშნავად რომ შენ ჩემი ბიჭის დედა ხარ და იმის აღსანიშნავადაც რომ ჩემი ცოლი ხარ სიურპრიზი შენ გადაიხედე ფანჯრიდან ახლავე რა არის ეს? მოგწონს? რა? რასაც ხედავ? ახლა მე რა უნდა ვქნა? ჩემ ოთახში ჩავიკეტო და სათამაშო დათუნიას ჩავეხუტო.
რა? არე მესიჯი მოგეწერა ლექსად. მოიცა, რას ხედავ? შენ სიურპრიზი. და რა სიურპრიზია ეს? ცეცხლი წერია მიყვარხარ. მეტი არაფერი? არა. მოიცა? მართლა ახალგაზრდურად გამოვიყურები? რა ხდება? მანქანა მომპარეს. რა? შემოგპარეს ბიჭო მანქანა? ავიდე და თაობის გაუ. მაიცა. სად უნდა წავიდე? ძველი დრო კი აღარ არის. აი ზავარა უქანათ. პატრულს დაურეკოთ. გადაობ? არა. მეც შენ ადრეს დაგირეკავს? ბიჭო, ხვალიდან აღარს. და დღეს ეს ანგელოზივით უფრო მივატოვოთ. და კორპუს ვირბინოთ. საცდაობა არ იქნება? ასკ. ალო, პატრულია? რომ დავიბადე და სახელი რომ დამარქვეს, მანდ დაიწყო ჩემი უიღბლობა. ყოველთვის ვიცოდი რომ ბედი არ მქონდა, მაგრამ ეს უკვე დამეტანია. ხო ვთხოვე უფროს. ხო დაუწერე განცხადება ამ ახალ წელს მაინც. ერთი დღით მეწვილეთ ვინმე სხვა დამენიშნეთ. ეკაცი თარსია და შარშანდელივით შარში გაგხვევს. არა ხო ვთხოვე არა? მადლობა. არ შეიძლება ცხოვრებაში ერთხელ მაინც მქონდეს 7 ახალი წელი. ამ წელს ყველაფერი კარგად იქნება. დაწყნარდი სარდიონ. ეხლა დავრეკოთ. ალო. ელენე. გილოცავ ახალ წელს. გადმოიხედე ფანჯრიდან. არ ვარგა. ელენე. გადმოიხედე ფანჯრიდან. ეს ჩვენი ცეცხლოვანი სიყვარულია. აი ეს კარგია. აბა არ დაგიჭერთო? ვაიმე? არ მინდა ახალწელს ციხეში. ეს ვინ არის? ეჭვმიტანილია. იქნებ ჩვეულებრივი გამლელია. ჩვეულებრივი გამლელები პატრულის დანახვისას არ გარდიან. რაცი გადმომცეს, შემთხვევით სახლში ვიყავი და ჩამოვირბინე, რა ხდება? ავტომანქანის გადაცება. რა ხდება? რა მოხდა? გეუბნები რა თარსი ხარ ხო და არ გჯერა. ვინ არის? ის გიჟია, შარშანდელი. გამარჯობა. რა გინდათ ჩემგან? ხო დაგირეკე და დამპირდით რომ არ დაგიჭერთო. რაო? მე კიდე მჯეროდა რომ პატრული არასოდეს იტყუებაო. აი, დაიწყო.
შენის არა ხარ ბებერი კაცის სახელი რო ქვია? სტადიონი? იცნო მობრძანდა ვაჟბატონი. რა გაგვირებული ხარ? ჩქარი შემოდი დროზე. გოგოებო, გამოდით, ფოტოგრაფი მოვიდა. უგასრავად აქ რა ხდება? არო, თქვენ სადადიოდი? სანდრეშ სილამაზის კონკურსი, ის საქართველოს ყინულის დედოფალი. ესენი კონკურსანტები არიან. და უკვე 2 კვირა აქ ცხოვრობენ. რას ჩამომიდექით? პირველ მარვამ გაიხადეთ დროზე. დანარჩენები მოემზადეთ. ეს მართლა ფოტოგრაფია? ფოტოაპარატი კიდია. გეის გავს და ფოტოგრაფია ვინ არის? მაგარ შარში ვართ. დაწყნარდი. რა დამაწყნარებს? მომისმინე. სანამ გატაცებულ მანქანას არ ვიპოვით, ეს უდანაშაულოა. სამხილი არ გვაქვს. დიდი მადლობა, ძალიან დამამშვიდე. სამხილს მერეც ვიპოვით. შორს ვერ წაიყვანდა. ახლა მთავარია აღიარებითი ჩვენება მოგცეს. ვინ? ამან? მიდი აბა. მიდი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მყუდრო. ვა, თქვენს გახსოვართ? მე რა დაგვავიწყებდა? მაშინ მოდი რა, ჯიგრულად გამიშვით. თქვენ ხო ჯიგრები ხართ? ერთი წუთით. მოდი გავუშვათ, რა გეხვეწები. შენ ხო არ გაგიჟდი, დამნაშავეა. მესმის, მაგრამ ეხლა ისევ ამასთან ლაპარაკს, მირჩევნია მე დამიჭირო. დამშვიდდი. ყველაფერი კარგად მიდის. ეხლა მივალთ, ჩავსხდებით და ყველაფერს ვათქმევინებთ. როგორ? ეგ მე ვიცი. იცი მყუდრო, შენთვისვე ჯობია თუ დანაშაულს აღიარებ. და თუ არ ვაღიარებ? მაშინ უფრო მეტი წვალება მოგიწევს ყველას. ვიწოლთ მაგის დედას ვადირე. ხოთი გაუშვათ რა. არა. ჯობია რომ დავიჭიროთ. ის მაინც გვეცოდინება რომ ამაღამ აღარ შეხვდებით. იქნება არ არის დამნაშავე. აბა რატო გაიქცა? მართალი ხარ. მაშინ ახლა მე მივიშვი. ესე იგი უდანაშაულო ხარ. პრინციპში კი. მაშინ სწრაფად მიპასუხე, რატომ გაიქეცე? იმიტომ რომ გამომეკიდეთ. ჩვენ იმიტომ გამოგეკიდეთ რომ გაიქეცე. მეკიდემ თუ გავიქეცე, თქვენ გამომეკიდეთ. კი, მაგრამ როგორ არ გამოკიდებოდით, როცა გაიქეცე? როგორ არ გავიქცევთ, როცა გამომეკიდეთ? ვინც გაგვირბის, ყველას მივდებთ. ესე ვერაფერს გავარკვევთ რა. ეგ იმას გავს, ქათამი უფრო ადრე გაჩნდა თუ კვერცხი. რა სიტყვი? მე მგონი დამნაშავეა. ეს ქათამი და კვერცხი რა გამოიგონა? თავგზას გვიბნევს. აჰა, ესე იგი, ჩვენთან თანამშრომლობაზე უარს აცხადებ. მომისმინეთ ძმაო, მე დაგირეკეთ და გკითხეთ. ასე და ასე რომ გავაკეთო, ხო არ დამიჭერთ თქო. იმ კალმა მითხრა, არაო, ცეცხლის გამო რატოო? რატომ მიხდო რომ მართლა მიყვარს? ხო დამეწავდე და გავაკეთე, სულ ეგ იყო. ესე იგი, აღიარებ. დიახ, ვაღიარებ. ეგრეთა შედავოცვილო. მე მგონი წელს ჯღარკავა არსენიშვილს შანსი არ აქვთ. ჩაგვიწერე. რა ჩაგიწერე? რადა ქებაძე დაუშვილი +1. კი, მაგრამ დაკავების ოქროში წერია რომ ეს ელენი არსენიშვილმა დააკავა. ასე რომ ჯგარკავა არსენიშვილი +1. აი, ხომ გეუბნები თარსი ხარ თქო. შეგედი არ გჯერა. წავედით.
ეს რაღაც ჩესტომ. მე ის არ ვარ ვის თქვენ გინდათ რა. მომდეთ და მოდი მომისმინეთ. რა ხალხი ხარ თქვენ? საქმენი მაქვს რაღაც გააღეთ ადამიანები ახლა. დაავდავრე? კი? ოსკარ ამოიყვანე. არა, ოსკარ. ქართულ კინოს მაინც ეცით პატევი, ა? მე ქართველი რეჟისორი ვარ. ხო? ხო და აი შენი პირველი ოსკარიც. სად ვარ ის მაინც მითხარით, ა? ისეთ ადგილას, სადაც ძველი ტახტწლამდე ვერავინ ვერ გიპოვნის. დამშვიდი? რატომ? იმიტომ რომ როგორც შენის გოგო ჩაკეტე სახლში და მარტო დატოვე, ეხლა შენს ტყეში დარჩები მარტო და მიხვდები რა ძნელია მარტოობა. ეს შენი სამართლიანის ასჯელია ძმაო და ჩვენ კიდე სამართლიანობა ძალიან გვიყვარს. აი ფენომენი ხაჭაპურია, ხო? აი მაგასაც იმდენს ვჭამთ, რამდენიც ეკუთვნის. დავედით. იცოდეთ გიჩვენებ თქვენ. ეგ შენი მოქალაქეობრივი უფლებაა ძმაო. რაც გინდა ისქენი. ინაღამ დაგვავიწყდა. ამდე გახალწას გილოცავთ. მოდი ამ ჭიქით შემოვადო ჩვენ ოცნებებს გავუმარჯოს. რა დაგვრჩა ამ ცხოვრებაში მისაღწევი. პოლიტიკაში ხე ჩვენი წარსულის ხალხი ვეღარ მოვალთ. ამოვინაირჩევს პრეზიდენტად ბალუს. მარა ჩვენი კაცური ვალის მოხდა უმაგისოდაც პირნათლად შეგვიძლია. რა უნდა გააკეთოს კაცმა? ხე უნდა დარგოსო და 200 ჰექტარი ტყე ვინიდე. სახლი უნდა აშენოსო და 10 წელია სამშენებლო ბიზნესიც მაქვს. ეხა ერთი ბიჭი მჭირდება. სამშობლოს მეომარი რო გაუზარდო და ამოცნებას გაუმარჯოს. დღე-დღეზე რო ველოდები მაგის ასრულებასაც. აი არა რაღაცეებში ჩვენი თაობა მაინც ჯობი ვართ ამათ. აბა ეხლა ჩაძინება იქნებოდა. ესენი ჩაგვიწერე ქებაძე დაუშვილი +2. ჯღარკა ვარსენიშვილს რამდენი ყავს? 9. დროზე წავედით. უეჭველი თვითონ იმ სალონიდან არეკამათ. რატო? მაგათ რას გავუგებ? ეთყობა უყვარს ის რეჟისორი რა. არა ეს გოგოები და მაგათი სიყვარულები მაგარი შარია რა. სტუმრების ხოლია. დაუმარჯოს მაო. რაზე ზიხარ? სიყვარულის ახსნაზე. ხო გეუნებოდი რა სიყვარული მაგარი შარია თქო რა. ბალუს გვერდზე არ დაწერო და პატარა ასოებით დაწერე თორე რომ გაიგოს მაგრად ეწყინება. ყველა საქმეს სუბორდინაცია უნდა დაიცვეს მაო. თავი დამანები რა. აი ხა შენ ჩემი ძმა სუბორდინაციას არ ღვევ. აუ არ მაინტერესებს ეს შენი სუბორდინაცია, გაიგე? მომეცი აქ. აჰა. და ეხლა შემეშვით. მომისმინე. ერთხელ ხო ბალუს
ზიურში თბილისის 7 ყველაზე ძველი ბიჭი დახდა. იქ რაღაც ლაპარაკი იყო, რა თემაზე გარავინ არ იცის, მაგრამ იმ დღეს ბაობს ზიურიდან მარტო ბალო გამოვიდა. ის 7-ვე ხო იქვე დარჩა, თან სამუდამოდ, გესმის? ხო? დაურეკეთ ნუნუკას კიდევ. სად არიან ამდეხას? და საერთოდ რა ხდება გამაგებინეთ? კარგი დაწყნარდი. არ იღებს. ჩუმად? რა იყო ეს? ხრილის ხმა? 15 წელიწადია ამ ოჯახში ხრილის ხმა არ ყოფილა. მგონი კარადიდან ისმის. შემობარულა. დარეკეთ პატრულში. რა ვთხრათ? ჩვენს გარადაში ვიღაც უცხო კაცს ინავს თქო? სიძღვილია რას იფიქრებ, რაც უნდა ის იფიქრონ. მომეც ტელეფონი. ალო? პატრულია. პატრული გისმენთ. ლა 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 La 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 მორჩა თე ავაწყე. ხო, ლამაზია. ო, ლამაზია. შენ უფრას რო გაშლი ეცადე მაინც მძიმე არაფერი დადოზეთ. საცივი არ დავდო? არა. არც გოჭი? მძიმე არაფერი თქო. არ გინდა ეს ქართულად გაშლა. უბრალოდ თებშები ჭიქები დაალაგე და კერძები ჩამოატაროთ ევროპულად. რატო? დამიჯერე 100-ია საჭირო. ეს ნახე რა. გაიღვიძე მოქალაქებ. არ გწვენია? ქურდი ხარ და ქალების სახში როგორ შემოხვედი გასაძარცვად? პატარა ამბიციაც კი არა გაქვს. ერთი ჩემი ქმარი იყოს ცოცხალი, შენ კი გიჩვენებდა სეირს. რა ერქვა თქვენს ქმარს ქალბატონო? გუგაშვილო. გუგა? გუგა. ჩვენ თაობაში ეგ სახელი იშვიათი იყო. რომ დაიბადა, ბაბუამისის სახელის დარქმევა უნდოდათ, მაგრამ მამამისმა თავი გაიგიჟა. გუგაო. აბა, პატარა ბავშვი ცოდო არ არის? სარდიონი როგორ დავარქვაო? ქებაძე დაუშვილი პლუს 1. ჩხარკავა არსენიშვილს რამდენი ყავს? 22. წავედით. ყუდრო? ნოდა? ბალუ? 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 ბალუ. მოიცა ეს შენ ხარ? დიახ მე ვარ. უბრალოდ ვიყავი 5 წლის წინ. და უკვე 5 წელია ახალი ცხოვრების დაწყებას ვცდილობ. მეც გავიგე რომ ბალუ შეეშვა, მაგრამ არ მჯეროდა. შენ ხო ყველაზე მაგარი იყავ. მომისმინეთ ბიჭებო. ცხოვრებაში ხანდახან ხდება, როცა გონია რომ საკუთარი ადგილი იპოვნე. სინამდვილეში კი პირიქით. ტყუილში და სიყალბეში ცხოვრობ და ყველაფრის თამაში გიწევს. მე ვარ ბალუ. ჩემი სახელი 5 წლის წინ ამ სამყაროს აზანზარებდა.
ხო. თუმცა დღეს პირველად უნდა ვთქვა სრული სიმართლე. მე არასოდეს არ ვყოფილვარ ისეთი, როგორიც ყველას ვეგონე. უბრალოდ ერთხელ 18 წლის რომ ვიყავი, მზიურში ვსეირნობდი ჩემთვის და ჭიტების ჭიკ-ჭიკს ვუსმენდი. მოულოდნელად რაღაც ხმაური ატყდა. მე ავღელდი, შემეშინდა და იქვე მიტოვებულ საქვაბეში დავიმალე. ქალაქის 7 ყველაზე ძველი ბიჭი იყო შეკრებილი გავლენის სფეროების გადასანაწილებლად. მე მათი ხმა მესმოდა. ისინი კიდე მე ვერ მხედავდნენ. ვინც რა დატყდა სროლა. მე შემეშინდა და ჩამეძინა. იმ სროლას ცოცხალი ვერავინ გადაურჩა. პოლიციამ კი შემთხვევის ადგილას მე მიპოვა და დამაპატიმრეს. თავიდან ძალიან შემეშინდა, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ ჩემი ყველას ეშინოდა. ყველას ეგონა, რომ ის 7-ვე მე გავისტუმრე საიქიოს და ციხეში გმირივით დამხვდნენ. სახელი ბალუც ციხეში დამარხვეს. ხო, ეს სახელი სხვადასხვა ბალუ. იმ დროს 5 წლის წინ ერთ ძალიან გავლენიან კრიმინალს ერქვა. დღეს ის კრიმინალი ცნობილი ბიზნესმენია. რომელი გავიკეთო, ეს თუ ეს? არ ვიცი. აი ეს დამჭირე და ორივეს განახა. იცი რა არის, მე დარწმუნებული ვარ, რომ ორივე ძალიან გიხდება. მგონი ეს ჯობია, ხო? ნახევარი ზომით პატარაა და კერც უფრო ლამას და მკვრივს გამომიცეს. ალბათ ეგრე იქნება. ხო, ნინი, ხო. სად ვიქნები, ნინი, კოჯორში ვარ გაჭედილი. ხოლო ნისლია და თოვლი. აქ სიმყავს გამოძახებული, როგორც კი მოვა, ეგრევე წამოვა პატარა. კაი, შენ რომ მორჩევი, მან დადი ნატასთან და იქ დამელოდი, კაი? მოიცა! მოიცა! არ დახვიდე! მოიცა! მიშველებს ქართველებო! გეხოჭები ქაში! გაშენე მიშველ! მიშველ! გაშენ! გაშენ! ქართველი, ხარ ბიჭო? თბილისელი ვარ, ძმაოჯა. თბილისელი? როგორ მიყვარს თბილისი? გეხოცები თბილისში ჩამიყვანე რა. მოთმინებით აღიჭურვე ძმაოჯა. ეხლა ერთ ადგილზე მივაქვს, მე ეგრევე თბილისში ჩავალთ. აი, შენ გენაცვალე. აი, გენაცვალე. იცი რა კარ ხასიათზე დამაყენე ხო? დღეს ყველა კაი ხასიათზე უნდა იყოს. ახალი წელი მოდის. გამარჯობა. შენ რა გქვია? ნიკა. ნიკა, აი ამ შოკოლადებს არ მაჭმევ? არა, არ შემიძლია. აუ, მაჭამე რა, აქ დიეტაზე ვყავარ და არა, მართლა არ შემიძლია. კარგი, მაშინ ჩამეხუტე. არც ეგ არ შემიძლია. რატო? ცოლი მოს. რა, ქმარი მეწბოს ოღონდ. აქ მისების კონკურსია და რომ გამიგონ დამაგდებენ ხო? მაინც დარცი ხარ რა? გაჩვენდი და ეძებენ. ამისებნას არ ჯობია სხვა დამნაშავეები ვეძებოთ? წელსაც გვიგებენ ჟღარგავა და არსენიშვილი. ახლა მთავარია რომ ახალ წლამდე გატაცებული მანქანა დაუბრუნოთ პატრონს. ხო, სად ვეძებოთ? ახლო ყველგან. კარგი. გავიღოთ. შენ აი იქეძებე. მე კიდე აქ მოვწევდი. კარგი. ოღონდ დროზე.
ეს რა არის? მოაშკაცეს დედას ბალუსგან, ნატა მიყვარხარ და გილოცავ ახალ წელს. მე მგონი ეგ არის. რა ნიჭიერი ვარ. ქებაძე, მოდი აქ შეუნიჭო. ნუკა, სათხარ აქამდე. არსად. უბრალოდ ზეირნობდი. მარტო. მოდარე? ყველაფერი დამთავრდა. ჩვენ კიდე ქურდი დავიჭირეთ. რა ქურდი? ვიღაც მსუქანი ბიჭი იყო, სათვალიანი პლანშეტი. რა? ჩვენ კარადაში იმალებოდა და ეძინა. რა ქენით? ატრულმა წაიყვანა. აბა საბარბულში დალჩე იყო. ეს იყო ნოდარი. ისე რაღაცნაირი ვაშკაცური გამოხედვა გიქონდა. როგორ მინდოდა ეს მანქანა? ვაიმე. არა და როფიკომ რომ დავირეკა ეზოში გადაიხედე სიურპრიზიაო და ცეცხლით ეწერა მიყარხარ რომ ძალიან კი გამიგვირდა მაგრამ ტყუილად დავიჭირეთ ის გიჟი. თურმე რა სიურპრიზი მოუმზადებია ჩემთვის. მე სიხარულის გაგული წამე მაგრამ არ წამება. რაღაც დამემართება მაგრამ რა უნდა დამემართოს? ახო. რა დაგეწყოთ? მე მეც დამეწყო. მაინც დაიწყო. მოვიდა ახალი წელი. კილოც. და არავინ არ მოვიდა. ო. მე აქ დავრჩები, კარგი?
მადლობა ბიჭებო. და უკვე მეორე წელია ახალ წელს ფაქტიურად თქვენი მეძება. რა არის რა ესეთი ბანძი ახალი წელი არასოდეს მქონია ახლა ცოტა ანერვიულდი გრანდიოს მე ავუხსენი რომ შენ უდანაშაულო ხარ მოდი შენ ჩემი მფარველი ანგელოზი ხარ ნიკა კალანდაძე რომელია? მე ვარ. გილოცავთ, ბიჭია. ჯერ ყველაფერი უნდა მოგიყვე ჩემი წარსულის შესახებ. მე დიეტაზე დავждე რომ გავხდე. აბა ვინც გიყვარს და ვისაც ჩვენ უყარვართ ყველა ჩვენთან გამოვავლაშა. ეტყობა არავის არ უყარვართ. და პირველი კოცნა აქ არა ნუნუკა. მე მარტო რომ დავრჩებით. იქ ყველაფერი მოხდება ნუნუკა. მე მიყვარხარ. ეს მიყვარხარ. მე მართლა მიყვარხარ. ეს მართლა მიყვარხარ. ბიჭის ბაბუა გახადე უკვე. გე მარა მაგას განვიცდი ზუსტად. ამბავსაც ძინავს. სტუმრებიც არ ყავს. მე მგონი მაინც მაგარი ახალი წელი გამოგვივა. ეგრე მარტო. ალბათობის თეორიით ჩემიც რო ბიჭი იყოს ამის შანსები შენ წირდა. ბოდიში უნდა მოგიხადო. სამართლოდ მოგეკეცი. იცი ელენე აქ რო ვიჯექი 4 კედელში გამომწყდეული ძალიან ბევრი ვიფიქრე და მივხვდი რა არის ცხოვრებაში მთავარი მე ახლა ზუსტად ვიცი რომ ცხოვრებაში მთავარი თავისუფლება ამიტომ მოდი რა ოჯახი და ეგეთი რაღაცეები ჯერ არ გვინდა დავტკბეთ ჩვენი თავისუფლებით და სიყვარულით რობინზონ ჭელიძე რომელია? მე ვარ გილოცავთ შენ შემოგეულე ეგრევე არ მითხრა რომ გოგოა ნელ-ნელა შემომაბა აი ეგეთი ამოუცნობი და მოულოდნელი რომ ხარ მაგიტომ მიყვარხარ ხო ეს ამათმაც თუ არა გოცა სუფთა ინდური კინო იქნება არ ყოფილა ინდური კინო მოიცა ჯერ მე მითხარი ყურში მოგიგო ხო მე მგონი ეგ შენი ალბათობის თეორია მაგარი სისულელია რა რატო ხუბი ბიჭები ყავს ბიჭო ვიღადავშით კაი ბიჭები აგერ მე ძმაო და შენ მორჩი არა რა მაგისტრატურაში ჩავაბარო ესებში აბა ბიჭებს რას არქმევ ერთზე რამდენი ხანია გადაწყვეტილია რომ მამა ჩემი სახელი უნდა დაორქვა ირაკლი აი მეორეზე ჯერ არ მიფიქრია იცი მარა მაგარი იდეა მომივიდა
შენ რომ არ ყოფილიყავი არც კი ვიცი ვინ და როგორ მოიყვანდა ჩემ ცოლს აქამდე მადლიერების ნიშნად მინდა ჩემ შვილს ჩემ ვაჟკაცს შენი სახელი დავარქვა და თუ ჩემი ძმა ხარ მითხარი რა გქვია გუგა მაინც მაგარია ახალი წელი გამარჯობა თქვენ ფოტოგრაფი ხარ? ვინც კიდე ის ვიქნები ახალ წელს გილოცავთ